პატიმართა და პრობაციონერთა ოჯახის წევრებისგან დაკომპლექტებული ორგანიზაცია დედათა კომიტეტი არასამთავრობო სექტორსა და უფლებადამცველებს მიმართვას უგზავნის. მიმართვაში დედათა კომიტეტი პენიტენციურ სისტემაში არსებული შემაშფოთებელი მდგომარეობის შესახებ საუბრობს და მიიჩნევს, რომ ბოლო წლების განმავლობაში ხელისუფლების მიერ უდანაშაულო ადამიანების უკანონო დაპატიმრებებს დასასრული არ აქვს. მათივე ინფორმაციით შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე, დედათა კომიტეტმა მიიღო გადაწყვეტილება შექმნას სისხლის სამართლის საქმეების შემსავლელი მუდმივ მოქმედი კომისია, რომელიც უკანონო დაპატიმრებული სინდისის პატიმრების პოლიტიკური ნიშნით დევნილი ადამიანებისა და პოლიტიკური რეჟიმის მსხვერპლთა საქმეებს განიხილავს. დასკვნებს კი გააცნობს საერთაშორისო საზოგადოებას და შესაბამი სტრუქტურებს მიაწვის რეკომენდაციებს. პირველესი, რა თქმა უნდა, მიზეზი ამის არის ის, რომ არ არსებობს ქვეყანაში მექანიზმი, რომ პატიმარმა დააღწიოს თავი სასჯელს. თუნდაც პირობით ვადაზე ადრე გათავისუფლების კომისია, თუნდაც შეწყალების საკითხთა კომისია და ყველა ის კომისია, რაც კი შექმნილი არის, არის ძალიან ტენდენციური და არიღებენ გადაწყვეტილებებს, ესე იგი კონკრეტულად იმპირების მიმართ, ვისაც ნამდვილად ეკუთვნის კანონით დატოვოს საპყრობილე და ვადაზე ადრე გათავისუფლდეს.